რომ ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარე გავიდა კუთვნილ შვებულებაში. ხო. მე მაინტერესებს. მაგარ საქმეები აქვს ნაკეთები, კი უნდა ისვენოს ის წესი და კანონი, მაგრამ ამდენ ხან უნდა მიგვეცა. მაგი არა, მარაო მომეცით, მივალ დოუნიაებ წამოწოლილო იქნება. მაგას დამუშავებები აქვს ჩატარებული ამ ქალაქში. უნდა დაისვენოს, ბაღალა, რა უნდა გქნას, კი, უნდა გასულიყო, კი. უკაცრავად და ბატონო გოგი, რა მაინტერესებს? დაინიშნა ორი ახალი ვიცე-მერი. კი. დაინიშნა ორი ახალი ვიცე-მერი, კი ბატონო, ვიცი. თქვენი პოზიცია. ეგენი ახალზე დააყრიან, ძველზე დააყრიან ახალს. რა უნდა, რა ვიცე-მერი? არა, როგორ უყურეთ, იმიტომ რომ წინ გვაქვს ძალიან უკაცრავად რადიო მსმენელთან, მაგრამ შეუძლებელია, რომ ბატონი გოგი გყავდეს ეთერში და იყო ძალიან სერიოზული, მიუხედავად იმისა, რომ სერიოზულ თემებზე გვიწევს საუბარი. ბატონო გოგი, წინ გვაქვს 2013 წლის ადგილობრივი ბიუჯეტი. და სხვათა შორის ესეც ოცნების იმად მინდა ვთქვა, დაიწყენ ახლა იგი მუხლის შეცვლა, რო თბილისელები. ბიჭო, მასე მუხლე მუხლა რო ცვალა, კონსტიტუცია მითო გამოვაგდეთ, მიშა და მითო არ მინდოდა მიშა. მუხლად კი არა, შეცვალე ერთიანად, რომ დამთავრდეს საერთოდ ამ კონსტიტუციის ჭრაკერვა. ესე პრობლემა გაგიჩნდა, შეცვალე მუხლი, გადაიტანე. მერე გაგიჩნდა პრობლემა, მერე ახლა იმ მუხლის შეცვალე. ეს რა უბედურობაა რა. კონსტიტუცია თუ შალვა კონსტიტუცია თუ შალვა კონსტიტუცია თუ შალვა კონსტიტუცია თუ შალვა ჩვენი თოქ-შოუ როგორ შეიძლება ეგ ხო? პრობლემა გადაწყვიტე ერთიანად, შეცვალე მთლიანი კონსტიტუცია. ახლა შენ თუ ქუთაისში ყოფნა არ გინდა, გამოდის ერთ და წყალი არ ყოფილა. მერე იმაზე იზვნა წყალი ვერ იყო შიშობას. ბატონო გოგი, ჩვენი დრო იწურება, მე უბრალოდ მაინტერესებს ძალიან მოკლე ისეთი რეპლიკის სახით.